როდესაც ბავშვ კიდურის პროთეზს ვაძლევთ, პირველი რასაც ხედავ არის სიხარული მის სახეზე, რაც საფუძველს მაძლევს უკვე ცხადად წარმოვიდგინოთ, როგორ უმჯობესდება ამ ბავშვის ცხოვრება. მის დამოუკიდებლობასა და ახალ შესაძლებლობებს არ აქვს საზღვარი, მხოლოდ იმის წყალობით, რომ შენ ხელოვნური კიდური მიეცი. თვალნათლივ ხედავ შენი საქმიანობის შედეგს. აი ასეთ დადებით განწყობასა და ემოციას ვხედავთ, როგორც წესი ბავშვებში. You see the impact of the work you're doing. It's a positive response. ეს מחარებს და מחალისებს. ჩემი სახელია კრისტალ ჩიგბუ და მე ფონდ ირედეს აღმასრულებელი დირექტორი ვარ. Crystal Chibu and I am the executive director of the Irede Foundation. წლების წინ შემეძინა ქალიშვილი, რომელიც კიდურების თანდაყოლილი დეფექტით დაიბადა, რის გამოც მისი ფეხის ამპუტაცია გახდა საჭირო. Სწორედ ამან მაფიქრებინა ირედეს ფონდის დაარსება, რათა ჩემი გოგონას მსგავს ბავშვებს სრულფასოვანი ცხოვრება ჰქონოდათ. I've been using a prosthetic limb for. რაც თავი მახსოვს, პროთეზის ფეხი მაქვს. ეს ცხოვრებას ბევრად მიათვლებს და საშუალებას მაძლევს, რომ ბევრი რამ გავაკეთო, რადგან გადაადგილება ნამდვილად მიჭირს და მაბრკოლებს. Definitely a barrier. ირედეს ფონდი იმედს უსახავს ამპუტირებული კიდურების მქონე ბავშვებს, რომელთაც თანდაყოლილი დეფორმაციის ან მიღებული ტრავმის გამო კიდურები აღარ აქვთ. განსხვავებული ზომის ან ამპუტირებული კიდურების მქონე ბავშვებს უამრავი დაბრკოლების გადალახვა უწევთ იმ ფსიქოლოგიური ტრავმის გამო, რომელსაც იღებენ, როდესაც ხედავენ, რომ ისინი თანატოლებისგან განსხვავდებიან და თავს დამცირებულად გრძნობენ. კიდურების პროთეზები, რომლებსაც ჩვენ ბავშვებს ვაძლევთ, სრულად ცვლის მაცხოვრებას. ისინი თავს ისე გრძნობენ, თითქოს სრულფასოვანი კიდურები ჰქონდეთ. მათი თვითშეფასება მაღლდება. It helps you with the way you see yourself and perceive yourself. სანამ კიდურების პროთეზებს მივიღებდი, ჩემი ცხოვრება არ იყო მარტივი. არ შემეძლო მაგალითად სკოლიდან შინ ფეხით წამოსვლა. ვერ დავდიოდი საყიდლებზე. როგორც კი პროთეზი მოვირგე, თავი ბედნიერად ვიგრძენი. მინდოდა მაშინვე ყველაფერი მეცა და ისე, რომ წინასწარ არც კი მევარჯიშა პროთეზის მოხმარებაში. ირედეს ფონდმა სიარულის საშუალება მომცა და ნამდვილად მადლიერი ვარ მისი. Irede Foundation has given me the opportunity to walk and I'm really thankful to them. მუდმივი გამოყენების შემდეგ ხელოვნურ კიდურებს სულ უფრო უკეთესად ხმარობ. ფონდში ბავშვებს სპეციალურ ვარჯიშებს ვაკეთებინებთ, რათა ისწავლონ, თუ როგორ იანონ პროთეზით. ხალხი სულ მცირე ორ კვირაში სწავლობს ხელოვნური კიდურის გამოყენებას. ხელოვნური კიდურების მიღება ერთ-ერთი სასიხარულო ამბავი იყო ჩვენი ოჯახისთვის, განსაკუთრებით ჩემთვის, როგორც დედისთვის. მანამდე არ მასვენებდა ფიქრი, თუ როგორ უნდა ეცხოვრა ჩემს შვილს. მსურდა ჩემი ბიჭი დამოუკიდებელი ყოფილიყო. ვერ ხვდებოდი, რა მომავალი შეიძლება ჰქონოდა კიდურების გარეშე. ამიტომ პროთეზის მიღების შემდეგ შვებით ამოვისუნთქე. I have a lot of encouragement for families. რაც შემიძლია გვერდით უდგავარ ოჯახებს, რომლებშიც უნარ შეზღუდული ბავშვია და თავად ბავშვებს. ვცდილობ დავეხმარო მშობლებს, შვილებს აუხსნან რამდენი შესაძლებლობა არსებობს, რადგან ასე ბავშვები ბევრად უკეთ დაძლევენ ყველაფერს. Yes, your body tells you a different thing, but I think the soul. მართალია, შენი სხეული სულ სხვა რეალობას გთავაზობს, მაგრამ ჩემი აზრით წარმოუდგენელ ძალას მოგცემს. თუ საკუთარ თავს შემოუძახებ და ეტყვი, რომ შეგიძლია რაღაცის გაკეთება. The stigmatization and discrimination. ამპუტაციის შემდეგ გარდაუვალია დისკრიმინაციისა და სტიგმატიზაციის განცდა. როდესაც ირედეს ფონდი დავა ფუძნეთ, საკუთარ თავს ვკითხეთ. მაინც რა არის საზოგადოების ჩართულობის საუკეთესო გზა, რომ კიდურის დაკარგვის შესახებ მეტი ინფორმაცია გავავრცელოთ და ვიცოდეთ, თუ როგორ მოვექცეთ უკეთ იმ ადამიანებს, რომელთაც საკუთარი კიდურები აღარ აქვთ.
And so that's what gave birth to Out on the Limb. Ამის შედეგად გაჩნდა პროთესის მარშის იდეა. ყოველ წელს 2 კილომეტრიან ეგრეთ წოდებულ მარათონ გასეირნებას ვაწყობთ. ვიმედოვნებთ, რომ ასე მეტ მხარდაჭერას მივიღებთ და მილიონი ადამიანი მიიღებს მონაწილეობას მსვლელობაში, რათა ცნობიერება ამაღლდეს საზოგადოებაში. I'm not sure that I'm the same person. დარწმუნებული ვარ, რომ აღარ ვარ ისეთი, როგორიც ვიყავი. როდესაც სხვადასხვა ოჯახს ვხვდები, მგონია, რომ ჩემი საქმიანობის შედეგად კმაყოფილების განცდა მემატება. უბრალოდ მადლიერი ვარ ყველაფრისთვის, რაც მაქვს და იმისთვის, რომ შემიძლია სხვების ცხოვრება შევცვალო. იმდენი რამ მაძლევს მოტივაციას. მომავალ 5-10 წელიწადში ძალიან დიდი კვლევითი ინსტიტუტი გვექნება, რათა უკეთ გავიგო, თუ როგორ უნდა მოგვარდეს ამპუტაციასთან დაკავშირებული საკითხები და რა არის მოსალოდნელი ამპუტაციის შემდეგ. ბავშვებისთვის ისეთ კიდურებს შევქმნით, რომლებიც ცხოვრებას გაუადვილებთ მათ. Და ბოლოს, ერთხელ უბრალოდ შეჩერდი. უკან მოიხედე და მერე ღმერთს ისევ მადლობა უთხარი.